საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა დევნილთა მომსახურების სააგენტოსა და STEM აკადემიას შორის მემორანდუმის საფუძველზე უფასო სასწავლო პროგრამა გაიხსნა, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა სკოლების მოსწავლეების ჩართულობას. პროექტი გრძელდება 2 თვის განმავლობაში. STEM-ი მოიცავს საინჟინრო, ტექნოლოგიურ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს. თანამედროვე ეპოქაში სწორედ STEM დარგები განაპირობებს როგორც ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას, ასევე დასაქმებისა და კარიერული ზრდის შესაძლებლობებსაც. პროგრამაში გამარჯვებულებს შესაძლებლობა ეძლევათ სწავლა განაგრძონ უცხოეთში. ღონისძიებაზე წარმოდგენილია საინჟინრო, თანამედროვე და უნიკალური მოდელები. ტექნიკურ უნივერსიტეტთან მემორანდუმის ფარგლებში ვახორციელებთ ძალიან უნიკალურ პროექტზე, საინტერესო პროექტს, რომელიც ჩვენს დევნილ ახალგაზრდებს აძლევს უნიკალურ შესაძლებლობას გამოიყენონ ეს ცოდნა, რომელსაც ბატონი დავით სონღულაშვილი მათ ასწავლით და ის გამოცდილება, რომელიც მათ გამოადგება ცხოვრებაში. უნიკალური გამოცდილება, რომელიც წარმატებული სტუდენტები NASA-ში იმარჯვებენ და მათი წარმატება უკვე ცნობილია მთელი ქვეყნისთვის. ამდენად ჩვენ აი ამ შესაძლებლობას ვაძლევთ ჩვენს ახალგაზრდა დევნილ მოსწავლეებს, რომლებიც დარწმუნებული ვარ წარმატებით გაართვევენ ამ კურსს და აქედან გამორჩეულ ახალგაზრდებს სხვა უნიკალური პერსპექტივა და წარმატება ელოდება. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ჩვენი ერთ-ერთი მეცნიერის, პედაგოგის ბატონ დავით სონღულაშვილის ინიციატივით მოხდა პრეზენტაცია იმ ბავშვების, სტუდენტების, რომლებიც დაინტერესებულია STEM პროგრამებით. ეს არის ინიციატივა თვითონ მასწავლებლის ტექნიკური უნივერსიტეტის და ძალიან მიხარია, რომ სურველები ძალიან ბევრია აფხაზეთთან ასე ვთქვათ, გადაადგილებული პირთა ოჯახებიდან ეს ბავშვები და ალბათ საინტერესო იქნება ეს სპეციალობები. STEM-ი ამის საშუალებას გაძლევს, რომ ყველა შენი თეორიული მასწავლი გამოიყენო რეალობაში. ანუ შექმნა სხვადასხვა პროექტები, ეს ეხება ფიზიკას, მათემატიკას, საინჟინრო ტექნოლოგიას, პროგრამირებას, ყველაფერს ერთად და ეს ამ ასაკში უნდა განხორციელდეს, რა ასაკშიც არიან ბავშვები. სკოლის მერხიდან უნდა მოხდეს ეს უნარები უნდა ჩამოგიყალიბდეს მაშინ.